რატომ გახათ თქვენ როგორ უყურებთ ზელენსკის კომენტარი ვრცელდება მე შევეცდები რომ კიდევ ერთხელ გადავამოწმო ის საუბრობს რომ ეს შეცდომა ელჩის გამოწვევა შევეცდები რომ უკრაინულ წყაროებშიც ნახოთ ეს კომენტარი ფიქრობ თუ არა რომ ურთიერთობა დაიძაბება ორ მეგობარ ქვეყანას შორის აი ამ გამოხმაურებით რომელიც საქართველოს ხელისუფლების მხრიდან მოხვა დიდი მადლობა ეთერში მოწვევისათვის დიანა. რა თქმა უნდა, ყველა გამოთქვამს თავისას და მე მინდა ჩვენ თავისუფალი საქართველო როგორც პრაქტიკულად ერთადერთი ასე ვთქვათ, როგორც უწოდებენ შუაშისტრმა პარტიამ, რომელიც არც ერთ მოსაზრებას ბოლომდე არ ეზიარებს, თქვა რომ არის უკრაინის ხელისუფლების ბრალი სამსაქმეში და არის საქართველოს მთავრობის ბრალიც. და დავიწყოთ საქართველოს მთავრობიდან. საქართველოს მთავრობას ახსენდება სააკაშვილი მარტო მაშინ, როდესაც მას მინისტრის პოზიციას შესთავაზებენ. სამართლებრივად ყველა ვიცით, რომ ეს არის საქართველოს მიერ ძებნილი და რა გააკეთა საქართველოს ხელისუფლებამ ამ გასული წლების მანძილზე იმისთვის, რომ თუკი მიიჩნევს, რომ სააკაშვილი მართლაც კრიმინალია, მოეხდინა მისი ექსტრადირება საქართველოში. საქართველოს ჰქონდა ამისთვის არაჩვეულებრივი მომენტი, როდესაც უკრაინის პრეზიდენტი 4 თუ 5 წლის მანძილზე იყო პოროშენკო, სააკაშვილის პირადი მტერი და შინაგან საქმეთა მინისტრი იყო ასევე პირადი მტერი. და ყველანაირი მზადყოფანა ჰქონდა უკრაინის ხელისუფლებას იმისათვის, რომ საქართველოსთვის გადმოეცა სააკაშვილი ცნობილი პრანკერების ზარიც გვაცხოვს ჩვენ, როდესაც საქართველოს ხელისუფლება ივანიშვილის მთავრობა რომ ეხვეწება უკრაინას, რომ გეხვეწებით არ გადმოგვეცა. დაიტოვეთ თქვენ. ეს გვახსოვს, ამიტომ როდესაც ჩვენ ვიწყებთ იმაზე უკრაინის ბრალზე საუბარს, უნდა გავიხსენოთ, რომ საქართველოს ყავს უუნარო, არაკომპეტენტური და უპრინციპო მთავრობა, რომელმაც სააკაშვილი სისხლის სამართლის საქმე აღუძრა მარტო იმიტომ, რომ მოეცილებინა საქართველოსთვის, რომ ეშინოდა მისი როგორც რეიკიტიგული მილიდერის, მაგრამ არასდროს მის რეალურად გლდანის ციხეში ჩასმაზე არ უფიქრია. ეს საქართველოს მოსახლეობა უნდა დაინახოს კარგად, რომ აი საქართველოს ხელისუფლების ამ უპრინციპობამ მიგვიყვანა დღევანდელ დღემდე. მეორე ამბავი დიანა, რაც არის ახლა მეც ვნახე ზელენსკის განცხადება, ვნახე აგრეთვე ძალიან ისეთი თავისებური. ბატონო, ეს საუბრობს, რომ ეს შეცდომაა და რომ თავად არ იფიქრებენ ელჩის გამოწვევაზე. სააკაშვილიც გამოეხმაურა სხვათა შორის და თქვა რომ ნეტა აი დიდი შეიძლება თამამი შეკითხვა ეს ელჩი, რომელიც გამო იძახეს როგორ ჩავა სახლში, იმიტომ რომ ვიცით ახლა რა მიმოსვლის ამბავი როგორ არის გართულებული და ფაქტობრივად გაჭირებული. დიანა, მეორეც მე მინდა თქვა, ახლა რაც შეეხება უკრაინის ხელისუფლების პასუხისგებლობასაც ამასაც შევეხოთ, რომ რა თქმა უნდა ცალსახად ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ეს არის ცალსახად არამეგობრული ნაბიჯი. სულ რო სააკაშვილი იყოს ფრთიანი ანგელოზი, სულ რო პოლიტიკური დევნილი იყოს და ნელსონ მანდელა რო იყოს, მაინც ცალსახად მეზობელი სახელმწიფოს მიერ ძებნილი პირის მაღალ თანამდებობაზე დანიშნა, ვერანაირად ეს ვერ გამართლდება და ვერ გაправდება და რა თქმა უნდა ეს არის საქართველოს ხელისუფლებისათვის სილის გაწონა. ეხლა საქართველოს ხელისუფლება ამას იმსახურებს თუ არ იმსახურებს ცალკე საკითხია, მაგრამ ქართველი და უკრაინელი ხალხების ურთიერთობა მე რო ყოფილიყავი უკრაინის მთავრობაში, ამას არ გავაკეთებდი. ეს საქართველოს ხელისუფლების ავტორიტეტი არ მიიჩნიეს ავტორიტეტულ ხელისუფლება თუ აი რა სილის გაწონა როგორ შეიძლება ასე. დიანა, რამდენი ის გააკეთეს ამ საწყლებმა, რამდენი წერილი გააგზავნეს, რამდენი ღია წერილი დააბეჭდეს ნობილი პოეტის არ იყოს რომ გავაკეთოთ პერიფრაზა, რამდენი არ ისწავლეს და რამდენი არ იწვალეს და ბოლო-ბოლო მაინც აი ამითი დაამთავრეს, რითიც დაამთავრეს. იმიტომ რომ საქართველოს მთავრობას ეს უკვე მეორე საკითხი არის, არა მარტო კოაბიტაციის, არა აქვს საგარეო პოლიტიკა საერთოდ. ნაპოლეონი ამბობდა რომ ვინც იცის თავის ქვეყნის გეოგრაფია, იმაინც იცის თავის ქვეყნის საგარეო პოლიტიკა. აი ჩვენმა მთავრობამ არ იცის ჩვენი ქვეყნის გეოგრაფია, თორე ეცოდინებოდა რომ უკრაინა არის საქართველოს ნომერ პირველი პარტნიორი. ნომერ პირველი, ეს არის ერთადერთი ქვეყანა საქართველოს სამეზობლოში, რომელთან ჩვენ არასდროს არ ქონია კონფლიქტი. და არც ერთხელ არც უკრაინის პირველი პირი არ შეხვედრია ამ ვინც არის დღევანდელი საქართველოს პირველი პირი და არც ამათ არ მოუწყვიათ იქით ვიზიტი. დავიწყებული ყავდათ ეს უკრაინა გეგონება საერთოდ არ არსებობს და თქვენ ზელენსკის განცხადება აკეთებს. უკრაინა საქართველოს ურთიერთობა ბოლო წლებში არის თუ არა სწორედ სააკაშვილის ფაქტორით გამპირობებული ურთიერთობა და ასევე კახა მინდა გკითხოთ ეს ქართულ შიდა პოლიტიკაზე რა ტიპის გავლენას იქონიებთ, სადაც სააკაშვილი არის ფაქტორი ნამდვილად თავისი არის ფაქტორი, ორი აზრი არ არის და ყავს თავისი მომხრეები და მათთვის რა თქმა უნდა ეს დანიშნა არის, ეს უკვე ტაქტიკური შეცდომა არის ამ ხელისუფლების, რომ თუ მაინც ვერ შველოდნენ ამ საკითხს, ჯობდათ რომ საკითხი არ აეწიათ. იმიტომ რომ ნახეთ რამდენი ფული დახარჯეს. მაგალითად შეიძლება და თუ არა ეხარათ ამ დანიშნით, რომ მას
თვის მიუღებელია მათთვის, ნაკლები დრო რჩება და ქართულ პოლიტიკაში მონაწილეობისთვის. მე ვფიქრობ, დიანა, რომ აი რა არის ის, როდესაც წინაასულები არასწორად გაკეთებული, ხლა ამ ვითარებაში საქართველოს ხელისუფლებას უკვე ბოლო სხვა სწორი ვერ ექნებოდა. აი მაგალითად ელჩის გამოწვევაზე რომ შეგვეკითხოთ, ვინმეს რომ შევეკითხოთ, სწორია თუ არა? ცალკე აღებული თუ ელჩის გამოწვევაზე ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა სწორია, იმიტომ რომ ნებისმიერი სხვა ქვეყანა ასე მოიქცევა, ხა გერმანიის მიერ ძებნილი პირი საფრანგეთმა რომ დანიშნოს, რა თქმა უნდა საფრანგეთის ელჩსაც იმას რა ქვია, გამოიძახებენ გერმანიის მთავრობაში, მაგრამ რა უძღოდა ამას წინ? აი ამას თუ დავინახავთ კონტექსტს, მაშინ უნდა ვთქვათ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ჩააფლავა საგარეო პოლიტიკა მეზობელ ქვეყანასთან და ვერ დააყენა წლების მანძილზე საკითხი ისე, რომ მისთვის ეს არ ეკადრებინათ. ერთი რამ, დიანა, რაც აუცილებლად უნდა ვთქვათ, აი რატო არის საქართველო უკვე გასაგებია, რომ რუსეთი და ამერიკა დიდი ქვეყნებია და მათი თანასწორი ვერ არის? რეგიონში ძივანიშვილის რეჟიმის ხელში გავხდით ჩვენ მაჩანჩალა, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ზუსტად, უკრაინის მთავრობა ვერ გაუბედავდა ამას ვერც სომხეთს, ვერც აზერბაიჯანს, ვერც მოლდავეთს, თავი რომ დავანებოთ უფრო დიდ ქვეყნებს. აბა დანიშნოს უკრაინის მთავრობამ აზერბაიჯანის მიერ ძებნილი კაცი უკრაინის მთავრობაში. კარგად იცის ეს, რასაც გამოიწვევს. და დანიშნეს საქართველოს მიერ ძებნილი, იმიტომ რომ ამას შეგიძლია ამ ქვეყანას და ამ მთავრობას თავზე ლაფი დაასხა და თქვენ ზელენსკის განცხადება ნახეთ და არ გინახიათ ეთყობა ჯერ დოლგოვის განცხადება, ეს არის უკრაინის ელჩი საქართველოში, რომელიც ბევრი სამი წერტილი დატოვა, იქ უკვე იყო ეს განცხადება, რომ თუნდაც გაიწვიონო ეს თავისი ელჩიო საქართველოს, მათი შიდა საქმე არისო და სააკაშვილზე მერე მოდგა და ნახევარსაათიანი ქებადიდება წაიკითხა, რომ მაგე არიო უკრაინული რეფორმების მამაო. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ხელისუფლებას აქვს ნულოვანი საერთაშორისო რეპუტაცია და მე დავტოვებდი აი სამ წერტილს, მე არც იმას არ ვფიქრობ, რომ ეს მარტო კიევში მიღებული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ვერავინ ვერ დამაჯერებს ახლა იმაში, რომ უკრაინის მთავრობას რეფორმების გატარება უნდა და აი სააკაშვილს თუ არ მოიწევდნენ, ისევ ვერ გაატარებდნენ ამ რეფორმებს. მე ვფიქრობ, რომ ეს არის გარკვეულწილად ამაში რაღაცა სხვა ფაქტორების ჩართული, რომელსაც ალბათ უახლოეს პერიოდში დავინახავთ ჩვენ. კი ბატონო, მადლობა, დიდი მადლობა კახა კუკავას, ერთიანი საქართველოს ლიდერი. თავისუფალი საქართველო, თავისუფალი საქართველო. თავისუფალი საქართველო, კაცო. ნომერი 21 და შემოხაზეთ არჩევნებს. კი ბატონო, მაინც მინდა ბოლოს დაგაზუსტებინოთ ქართულ პოლიტიკაში ფაქტორზე, თქვენ ახსენეთ განცხადებები, რაც მოხდა ქართულ პოლიტიკაში, ეს რა შეცვლის მაინც თქვენს მოთამაშე ხართ ამ პოლიტიკურ ველზე, წინ მნიშვნელოვანი არჩევნებია, თქვენსაც რა შეიცვლება? ჩვენთვის კონკრეტულად ვიტყვი თავიდანვე, რომ არაფერს არ შეცვლის, იმიტომ რომ თავისუფალი საქართველო ვართ ერთადერთი ძალა, რომელსაც წინასწარ გვაქვს გადაწყვეტილი, რომ ჩვენ კოალიციაში არც უცნობასთან, არც ნაციონალურ მოძრაობასთან არ შევალთ და არჩევნებში მონაწილეობას მივიღებთ ცალკე. სააკაშვილის ბანაკისთვის, რა თქმა უნდა, ბევრი რამე შეცვლის, იმიტომ რომ მათი ასე ვთქვათ აქციები პარტნიორებთან ურთიერთობებში გაიზრდება და ისინი შეეცდებიან, რომ როგორც 2018 წელს ისევ მოახერხონ სააკაშვილის აი ამ ბანაკის, რაც ქვია, მაგათ კოალიციას ამისი წარმოჩენა, როგორც ხელისუფლების მთავარი ალტერნატივა. ამაში, რა თქმა უნდა, ეს დანიშნა მათ დაეხმარებათ, იმიტომ რომ სააკაშვილი უკვე მუდმივად იქნება არა მარტო ქართული და უკრაინული პრესის, არამედ საერთაშორისო პრესის და საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრში. გარდა ამისა, სხვა შორის კაი მომენტი, დიანა, მე გუშინ ვნახე, რომ პროსამთავრობო იურისტებმა უკვე რო დანიშნეს სააკაშვილი, ერთ საათში პოსტებს დებდნენ Facebook-ში, რომ მოინდომო სააკაშვილმა საქართველოსში ჩამოსვლა, ამ საწყალმა მთავრობამ საზღვარზე მაინც როგორ არ უნდა შემოუშვას, რომ პერსონა ნონ გრატად გამოაცხადონ თუ დიპლომატიური პასპორტი არ ცნო თუ აი რა გაუკეთონ. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ სააკაშვილის ტიპის ავანტიურისტული, ასე ვთქვათ, ხასიათის მქონე პოლიტიკოსისაგან უნდა დაუშვათ ეს, რომ წინა საარჩევნოდ შეიძლება კი აიღოს კიევი-თბილისის რეისი, ჩამოვიდეს იმაზე, რა ქვია, თბილისის აეროპორტში და რას იზავს მერე საქართველოს მთავრობა აი ამ თავისი თავმოუგმელი და უნიათო პოლიტიკით. საზღვარში გააჩერებს უკან შემოსულს. კი ბატონო, მოგეთ საინტერესო ამბები წინ გველის. მადლობა. მადლობა კახა კუკავას.